გვისამთავრებო მოკლედ მე დღეს თამაში სტანდ ოფ ორსად თქვენ პირველში დაალექტესო და გამოიჭერთ ახიათა ბევრი გამოიყავდეს და უფრო მაგარი ვიდეოები დავდო. ეხლა კი უყურეთ ვიდეოს. დავიწყოთ. აბა წინა თამაში მე გონი ცოტა კარგად ვითამაშე. ეხლა რატო გადავიღე სტანდ ოფ, იმიტომ რომ წინა ვიდეო როგორც გითხარით თუ ახლა იქზე მეთქი გადავიღებ ისევ სტანდ ოფს თქო და ზუსტად ახლა იქზე ავიდე და დიდი მადლობა. ამიტომ ვიღებ სტანდ ოფს. კარგი, თაბა ეხლა დავიწყოთ ჩოლებრივად თამაში. ჯერ არ დაწყებულა. და ეხლა ის ვიდეო უნდა ავიდეს 1 ლაიქით მეძე, 13 ლაიქზე უნდა ავიდეს ეს ვიდეო. და რა, თუ ავა როგორც დაკვირდით 10 ლაიქზე წინა ვიდეოში, ისევე გადავიღებ სტანდ ოფ ორს. ოღონ ჯერ ავიდეს და ავთ. თუ არავიდა, მაინც შეიძლება. წავედით. პირველი? ვერა. აბა, ახლა რა მოხდება? მე გონი მივლისეს. არა, აი. წავედით წინ. აჰა, რა თქმა უნდა. ეს 1 ხილი გავაკეთეთ. აბა, წავედი. ვინ იქნება შემდეგი? აუ, წავედი, აა. წავედი. არა, არავინ არ არის, თუ მე დავდივარ ცუდად. არავინ არ არის. What? ეხლა. აი, წავედი ხე რე შემე. ჰაერში რა მიქნებიო? ჰაერში გადმომახტ, ანუ ჰაერში სროლა დამიწყდა მოკლა. დაბლა ჩამოვიდა, ერთი წყვია გამარწა და მოკვდა. აი, კარგად ითამაშა. აჰა. ალბათ მოკალი. მარა მოკლის. მოკალი 10 FPS დამტოვა ძმო, სადა 10 FPS და სად 100 FPS ხო? მარა მოკლავდიო და ის რო თავანო რო დავემალე ისეთ ეგლის დავდგებოდი რომ მოკლავდი, მარა ორი კაცო ანუ ერთი იქით ყავს და ერთი აბი რო ხდება? აჰა, ეს ერთი ვერც ერთი ვერ დამაკლო. ან საერთოდ ვერ დამაკლო, ეგ გამოვიდა? ვა. იოკოს. ვა, მიზანი არ მაქვს. მაგითარ მოკლა. მოკლეს, მარა არაფერია, ხდება ხოლმე. ა 16 და 10 ვიგებ. უფრო სწორად 10 ტექსი. სლიშ. ჰაკერები არიან, ამდენს ვარ თქო. მithumata stand off-ში რომ ამდენს ვარ თქო და ძლივს უკდება. ეს არ მოკდო. ჭანკი დელში გაძურეს, ან რა მექნას? აჰა, აი მომეწონა. მაინც ვერ მომკლეს. ვიღაცა გივლით. მოიფიქრეთ ახლა რამე. ჯუს ვიხრა დამაკლო. არ გახვიდი ვიღაცა სულელი არის. მოგიჟებს ბიჭო ეს. რო უკრატით მაიმი თავი იმით და მეორეც გააცალა. თავი გააცალა იმენა იმაში წავიდა საფეთქლებში. წავი 25. არა. აი ეხა ტყვეები რომ ქონოდა ხო იცით მოკლავდი. მაგრამ სამაგიეროდ ახლა მოკვალი. გოგიჩი ეს ახლა გაცოცხლება. მე კიდე მოკვდები. ეს თუ გაცოცხლდა. მოდის. რა მიკურსიცი? ეხა აღარ მახსოვს რამდენი FPS-ი ვიყავ. ასე როგორ მომკლა? ანუ ეს ვიდა მკლავს. ოო, აქ შეიძლება მაგარი თამაში წავიდეს. იმან ხომ მომკლა? ეხა შეიძლება. და არ ვიცი. ხოიმე! ის დაა.
გიქსირეთ, მო. ორი კაცი, ხორი კაცი მოკალი ზედიზედ. 4 FPS-ი დამტოვეს და მე რა ხა მესამე მომკლავ რა სმიზავდა, ხო? კაცი ყავს და ხა იმედია რამესი. ძალიან ცუდად ვისვრი მართლა ვიხარ. დამეთანხმები, ეხა ყველა ცუდად ვისვრი. შე ეხლა ვიშროლ ცუდად თორე ვიცი არა. ვიხაცა გიულით ეხა და მიხვდი. მიხვდით, ხო? არა მე მოკალი და რაღაც ვინდა. არ მოკალი გეხოცებ კაცი. 13 FPS-ი მაქვს მაო და ეხა ვინმე 100 FPS-ს რო გამომივარდეს არც გეგონოს. არ გადასატენი რომ მქონდა და მოკლოდი, მაგრამ დება ძმაო გადასატენი მქონდა. ჩვენ თუნგონი არ ვაკაცია და კაცია მართლა. ფუ რა ასეთი დებილები პირველად. აია, მომეწონა. 53-24, უფრო სწორად 25-53. მეგი. გოდი ბიჭო, ნუ დადი ხარ. რა მოგარია? ჩვენი გეხო, მაგრამ ეხლა ეგრო არ დავნეულიყავი და 1 საათი რო ესვრი და ვერცეც ვერ არტყავ. უკანაც კაცი გყავს და ეხლა იმან ვაფშე ვერ დამა. ვაიმე! რა თქმა უნდა, კი ბატონო, მადლობა. აჰა. აგერ კაცია და დამეხმარეთ რა. სოდი მოლება ბიჭო. მეგონი აქ იმალება. ფუ არა. თუ მოგრო გამოდო. არა, ანუ გადებით არ გამოდო, მაგრამ ჩემსკენ მოძიოდა. უი, შემიანი ყოფილა. აგერ კაც. აუ რა, ავი, ამე ხო ხავე მი ხო? კაშვის როლად ეღა პროსტარო. უფრო მეტ ტყვია მქონდეს. წავედით. რა ხდება? აფერი გასულა. ხდება კი. შეხედეთ ახლა თამა. ვაიმე, ბოდიში, ცო, ვიცი, ცუდად თამაშობ. გაშვები? ცუდად თამაშობ. აჰა, კიკი, გიძვა. მოთხა. იმენა მაგრა თამაშობ, ენავა. ვაფშე ვერ თამ. ეხა უნდა გაუჩმებულიყავ მე მომკლეს. მაგრამ არა. აი. წავედი და რა ხდება აქ? არაფერი, მაგრამ აქ რო კაცები, აა, კაი ბიჭი ხარ. შენ ახლა გული მოგზო ცოტა FPS-ზე ხარ და ფრთხილად იყავი. უი! უკნეს. რატო ვერ დავინახე იქ რო მოკლავენ ახლა აი გული მოკლეს. აი წავედით აბა მოკეთ ხარეს რა ხდება? ბიჭო, ნუ რა შავთ ხო? მე მკრავენ 100 FPS-ზე ვარ და თქვენ ვიხართ როცა ტიპები აი 20 FPS-ზე არიან ხა და მე მკრავენ 100 FPS-ით ვარ. ეხა რო ამომიკაჩონ და რო მოგვიგონ, არ გამიკვირდება. მაგრამ ვუგებ 79-73-ს, მაგრამ ანუ არ ცუდა დათამაშობენ ძმაო ხა ესენი. თქვენც დაწერეთ კომენტარებში, რომ ესენი ცუდა დათამაშობენ. მოკალ. მე მგონა ვერ მოკალი, მაგრამ მოკალს სამში. თავი წავაძრე. სამიზანი მაგ. აი ხა შენ მოდი ბიჭო, აქ ავემით ნუ რაშავ. ვერ მოკალი. შანსი არ, შანსი არ, მაგრამ ეხლა ავეიმით ვიღაცას რო კარგად არ იქნება საქმე, კი ვიცი. აუ, აკრო კაცი იყავს. ორო. ნახეთ ეს, ვაიმე რა მოხსენი.
ორი FPS-ი დამტოვა. ვერა? ვერა? ერთი რა მოკნა. ოხო არ გადავ. რა მოხსენი, დაინახეთ? ორი FPS-ი ვარ. ოხ, სადამ ასწრო იმ. აჰა, ესეც ნახეთ? ესეც ხო ნახეთ? მოგეწონათ? კაი, ხომ მომეწონა. აბა, ეხა კიდევ ნახოთ ვინა, ვინ ვინ იქცევა ცუდად. შენ? არა. მომკლა. რა უკრა ძმო, ორი FPS-ი და ვემიტოვარ და ორ კაცს რო ყლავ, თქვენ თან ხო უნდა გაგიკვირდეთ. 101-84 მოვიგე. აუქრა ძმა, მეტი მოვიგე. ძალიან მაგრა. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ეხლა კი მე დაგებშდობით. ნახვენს და პირველში დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოჭერთ არხი. ნახვენს, აბა, კარგად.